მოგესალმებით ბატონო თავმჯდომარეო, მოგესალმებით კოლეგებო. 10 წელზე მეტია აკეთებენ ხულო ზარზმის 57 კილომეტრიან მონაკვეთს. ყოველ შუამთობის ღონისძიებაზე სტუმრად მოსული მთავრობა გპირდება, რომ მომავალ წელს დასრულდება ამგზის მშენებლობა. სამწუხარო დღემდე გაუსაძლის მდგომარეობაში ვართ. ხომ შეიძლება გრუნტი ცოტა მოსწორდეს მაინც და გადაადგილება შევძლოთ. İset ormoebs toeben pekhitats sçirs gadaadgileba. Ak suli ganukitkhaoba. Es tavroba pativs argtsebs. Titkos rames aketebs, magram 10 tseli suli amokhada. Amgzashi ivleba, gveuneba chveni tanamokhalaki khuloshi. Khulosh tsentshi tsqali grafikit gvaqs. Zogzer sulan mogvezodeba. Khulo tsqals miaqs da dasalevi tsqali arunda gkondes. Afrikaში ხომ არ ცხოვრობთ? გვეუბნება დაბა ხულოში მცხოვრები ჩვენი თანამოქალაქი. ჩვენ სოფელს ძველი წყლის არხები ჰქონდა. წყალი ცოტა და მღრიე მოდიოდა. გამოცხადდა ტენდერი და ძველი არხები მოშალეს. ახალი გააკეთეს, მაგრამ ის მღრიე წყალი აღარ გვაქვს. არ ვიცით სად გაქრა ეს წყალი. გვეუბნება ქედის მუნიციპალიტეტის სოფელ ხარაულას კვიდრი. კოლეგებო, ეს არის ის გურცფერი საყვედურები, რაც მოსახლეობიდან მოდის. Art stili შეუცვალე მათი საუბრის და art ფორმა იქნებ დაგაფიქროთ. იქნებ ცოტა ყურადღება დაუთმოთ მაღალთიან რეგიონებს. ასე მიტოვება უპატრონოდ არ შეიძლება. ხულო ზარზმის მონაკვეთზე მართლაც საშინელებაა. შენებარი კომპანია, რომელიც აწარმოებს შენებლობას, აბსოლუტურად ტოვებს იმ ორმოებს სამშენებლო მასალებს, რომელიც ძალიან სერიოზულ პრობლემას უქმნის ადგილობრივებს გადაადგილებაში. Ეს არის უპასუხისმგებლო დამოკიდებულება და მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია ხელისუფლების ამ მიმართულებით ყურადღების გამახვილება, რათა ცოტა მაინც მოსწორდეს გრუნტი და ადვილად შეძლონ ადგილობრივებმა გადაადგილება. ბატონებო, დაბოლოს მინდა ვთქვა, მე დღეს ქართული ოცნების წევრებისგან, ჩვენი კოლეგებისგან მოველოდი იმ ვანდალური ფაქტის გაგრიტიკებას, დაგმობას, რომელიც გუშინ ჩვენი კოლეგის მიმართ განხორციელდა ქალბატონის ხათუნა სამნიძის მიმართ. მაგრამ სამწუხაროდ ჩვენმა კოლეგებმა, ბატონმა კოფახიძემ და ბატონმა თალაკვაძემ, თავიანთი განცხადებებით ფიქრობ, წაახალისეს ის ძალადობა, რომელიც სამწუხაროდ გუშინ მოხდა. ეს დამოკიდებულება არ სწორედ, რომელიც უქმნის იმ მოძალადეებს შემდგომ კიდევ უფრო მეტი ძალადობის განხორციელებისათვის. Მე ვფიქრობ, ეს თქვენი განცხადება არის პოლიტიკური სიბრიყვე, პოლიტიკური სინდაბლე, პოლიტიკური მავნებლობა მიმართული საკუთარი ქვეყნის დემოკრატიული განვითარების წინააღმდეგ. დიდი მადლობა.